მოგეს ალბათ მე ლუკა კალატოზი ვარ და ეს შაბათის ორი წუთია. პირველ რიგში წინაკვირის გათამაშება მოიგო გიო ბაღდავაძემ, თუ სწორად ვამბობ. ჩვენი პატარა ტელეფონი დაასათაურა კბილის საჩიჩქრი, რომელიც რეკავსო. განაირად, აბა. კბილის საჩიჩქნზე ორჯერ დიდი მაინცა როგორც მინიმუმ. აი პლუს შეგიძლია მიწერო Facebook-ზე დეტალებისთვის. ეხლა კი დღევანდელი პროდუქტი, ეს არის ჭკვიანი საათი ოღონდ ბავშვებისთვის. შიგნით იდება სიმბარათი და ირეკება, სხვათა შორის. აუ, ჩემი ძმა, თუ გაქ დამარეკინე რა დასარეკი. აა, კი, როგორ მოკ. აა, ქედან. შეგიძლია დაიკო. გიო, აგერა ვარ სკვერთან და რა დოდის მოხო? რა ხოცუჩი, ბიჭო, 1 საათია გელოდებიტო. რა, რამდენი ხანა მალოდინო მაგის? ბოდიში ძმა. რამდენი ხანა მალოდინო ჩემი ძმა? მალე გელოდები, რას ხოთ ბაზარ? აქ წდომა GPS-თან, ანუ შეგიძლიათ აკონტროლოთ თქვენი ბავშვების ადაძურებიან. არის წყალგამძლე, ითვლის ნაბიჯებს და კიდე რაღაცები რა. მოხუცი კაცივით კი გამომივა ეხლა, მაგრამ როგორ შეიცვალა დრო რა. ჩემ ბავშვობაში მარტო ესეთი საათები იყო. ასევე მოყვება სახრახლისი, რომელიც იმისთვის არის, რომ სიმბარათი ჩაიდოს შიგნით, მაგრამ თქვენ თუ ამას ჩუქნით ტაქსის ფსოლ, შეუძლია რომ თავისუფლად გამოიყენოს ყურის საჩიჩქნადაც. კაი, გასაგებია რომ შობლებს შეუძლიათ გამოიყენონ და ბავშვები აკონტროლონ, მაგრამ თვითონ ბავშვები რისთვის გამოიყენებენ? ფუსენდი და დეფისი მინდა. საჭმელი ჭამებოლომდე? კი, მისია შესრულებულია. დედა ბაღიდან წამიყვანე რა, ჩავიკუკე. ამ საათს რომ ეარსება დიდი ხნის წინ არ გვექნებოდა ისეთი ფილმები, როგორიცაა მარტოკა სახლში, Baby's Day Out, ან რაც ყველაზე ძალიან გიყვარს. და რაც ყველაზე ძალიან გიყვარს რატო? შენ ხმას ნუ იღებ. ახლა კი ჩვენი TV მარკეტის ტრადიციული რუბრიკა. კაი ხო. თქვენ შვილს ხშირად კარგავთ ხოლმე? მე სანამე საათი მექნებოდა ხშირად ვიკარგებოდი ხოლმე. დედა, დედა მინდა. დე. მაგრამ ამ საათის დახმარებით აღარასდროს აღარ დავიკარგები. ხო, დე. მეტროს თან ვარ. ნამდვილად გადამართინე. ეს ხომ სასტაულია. ჩემს ბავშვობაში ბახში ყველაზე კაი ტიპი ის იყო, ვისაც გარბუშკა შეხვდებოდა და ესეთი საათი როქონდა ვინმეს, ალბათ შუა დღეს არც დააძინებდნენ. და ამ ყველაფერთან ერთად თქვენ წარმოიდგინეთ და საათსაც აჩვენებს. ეს საათი ღირს 135 ლარი აიპლუსში, მაგრამ თუ ეტყვით რომ მე გააგზავნეთ და ვიდეო ნანახი გაქვთ, 79 ლარად მოგცემენ. ამ კვირაში ცოტამაშებთ ამ პატარა ტელეფონს და შაბათის ორი წუთის მაიკას. ამისათვის YouTube ვიდეო უნდა დაალაიქოთ და Facebook ვიდეო უნდა გააზიაროთ რაიმე სათაურით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ განხილვამდე.